Da ჩვენ კვლავ უბრუნდებით ბათუმს, სადაც დღეს აჭარის მომავალი წლის ბიუჯეტი უნდა დაამტკიცონ. დარეჯან ჩხიკვაძე უერთდება კვლავ ქრონიკის ეთერს. ჩვენ ნახეთ, რომ სხდომა დაიწყო და გაკეთდა პოლიტიკური განცხადებებიც. რა ეტაპზე არის ამ დროისთვის უშუალო სხდომა, დაიძაბა თუ არა კვლავ სიტუაცია? Ლევან, სხდომის დაწყებიდან რამდენიმე წუთში დეპუტატები იძულებულები გახდნენ სხდომათა დარბაზი დაეტოვებიათ და ამ დროისთვის არის გამოცხადებული ტექნიკური შესვენება. მიზეზი გახდა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების ქმედება მირდატ ქამადაძემ სხდომათა დარბაზში დაასხა სპეციფიკური ნივთიერება, რომელსაც აქვს მძაფრი სუნი და პრაქტიკულად სხდომათა დარბაზში გაჩერება არის შეუძლებელი. როგორც ქამადაძემ განაცხადა, ისინი დღეს ყველა გზით ეცდებიან, რომ ჩაშალონ სხდომა და არ დაუშვებენ, რომ დაამტკიცონ ბიუჯეტი და მისივე განცხადებით ეს არის ის ნივთიერება, რომელიც თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გამოიყენეს პარლამენტში. ასევე ამბობს, რომ აქვს მხოლოდ მძაფრი სუნი და ის ჯანმრთელობისთვის არ არის მავნებელი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ისინი ნაციონალური მოძრაობის ქმედებას აფასებენ, როგორც ანტისახელმწიფოებრივს. მათგან მსგავსი ტიპის ქმედებები პრინციპში არ ყოფილა მოულოდნელი. ამბობენ, რომ ტექნიკური შესვენების შემდეგ სხდომა განახლდება და ისინი დღეს დაამტკიცებენ ბიუჯეტს, ასევე არ დაუშვებენ ქალაქის განვითარების გაჩერებას. რომელშიც არის ნივთიერება სრულიად უწყინარი. უბრალოდ აქვს ძალიან ისეთი სუნი, რომ აქ ვეღარ გაჩერდები. აი, რა შავი მირდად. რაც იყო. აქედან გამომდინარე, მე ვრჩები ბოლომდე აქ, იმიტომ რომ არიფიქროთ რომ ეს ნივთიერება არ არის ჯანმრთელობისთვის საშიში. ჯანმრთელობისთვის საშიში არ არის ეს ნივთიერება, როიცოდეთ? ამიტომ ბოლოწითამდე მე ვრჩები აქა, ვინმემ რო არიფიქროს. როგორც ნახეთ, საკრებულოს სხდომაზე გამოცხადა ტექნიკური შესვენება ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. სხდომათა დარბაზში სპეციფიკური ნივთიერება დაასხეს, რომელსაც აქვს მძაფრი სუნი. დეპუტატები გამოვიდნენ აივანზე, ხოლო აივანის ეზოში მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის წევრების აქცია და მათგან აივანზე გამოსული დეპუტატების მისამართით, მათ შორის არჩილ ჩიქოვანის მისამართით, ისმოდა სხვადასხვა სახის შეძახილები, მათ შორის მონა ზონდერი. აქცია გრძელდება როგორც შენობის გარეთ, ასევე შენობაში და პოლიცია არის ტერიტორიაზე მობილიზებული.